მოგესალმებით, გაგაცნობთ კორონავირუსთან დაკავშირებით 9 თებერვლის მდგომარეობით არსებულ უახლეს სტატისტიკურ მონაცემებს, რაც ასევე გამოქვეყნებული გვაქვს stopcovg-ზე. Ინტენსიური ტესტირების ფარგლებში გასულ 24 საათში ქვეყანაში ჩატარდა 18331 კვლევა ვირუსზე. Მათ შორის 12700 კვლევა ჩატარებულია ანტიგენის ტესტით, ხოლო 5631 კვლევა PCR ტესტით. Ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათში ქვეყანაში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 829 ახალი დადასტურებული შემთხვევა. Ქვეყანაში პანდემიის გავრცელებიდან დღემდე კი დადასტურებული გამოვლენილი შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 263.047-ს. Რაც შეეხება უშუალოდ დადებითობის მაჩვენებლებს, 8 თებერვლის მდგომარეობით დადებითობის დღიური მაჩვენებელი არის 4.52%, ბოლო 14 დღის მანძილზე 3.74%, ხოლო 7 დღის მანძილზე 3.63%. Ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯამრთელდა 566 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა გაზრდილია 254.916-მდე. Სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს ვირუსით გარდაცვალების 8 ახალი შემთხვევა. Პანდემიის გავრცელებიდან დღემდე კი ვირუსით ჯამში 3306 პირი გარდაიცვალა. Დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 829 ახალი შემთხვევიდან დედაქალაქისა და რეგიონების მიხედვით მაჩვენებლები გადანაწილებულია შემდეგი სახით. Თბილისში გამოვლენილი ახალი 314 შემთხვევა, აჭარაში 37, იმერეთში 150, ქვემო ქართლში 37, შიდა ქართლში 63, გურიაში 43, სამეგრელო ზემოსვანეთში 95, კახეთში 73, მცხეთა-მთიანეთში 9, სამცხე-ჯავახეთში 7, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 1 ახალი შემთხვევა. Ამ ეტაპზე ქვეყანაში აქტიური ინფიცირების მიმდინარე შემთხვევა არის 4809, საიდანაც 2149 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოში, მათ შორის თბილისის საავადმყოფოებში გადანაწილებულია 996 პაციენტი, აჭარაში 172, ხოლო იმერეთის რეგიონში 464. Ამ ეტაპზე მძიმე პაციენტი ქვეყანაში არის 480 პირი, მათ შორის თბილისში 203, აჭარაში 48, ხოლო იმერეთში 117. Მძიმე პაციენტებიდან მართვითი ხელოვნური სუნთქვის აპარატზე ამ ეტაპზე იმყოფება 127 პაციენტი, მათ შორის თბილისში 91, აჭარაში 6, ხოლო იმერეთის რეგიონში 17. 301 ადამიანი მოთავსებულია კლინიკურ სასტუმროებში, მათ შორის 162 პირი თბილისში, 128 აჭარაში, ხოლო 11 იმერეთის რეგიონში. 2349 პირი ვირუსის მკურნალობის კურს საცხოვრებელ ბინაზე გადის. საკარანტინო სივრცეებში მოთავსებულია 430 ადამიანი, მათ შორის თბილისში 213, ხოლო აჭარაში 119 პირი. 6 ოქტომბრიდან 8 თებერვლის ჩათვლით პერიოდში სახელმწიფო საზღვრებიდან საკარანტინო სივრცეებში ჯამში გადაყვანილია 22683 პირი. Ამ ეტაპისთვის თვითიზოლაციაში იმყოფება 12970 ადამიანი, მათ შორის თბილისში 7685 პირი, აჭარაში 723, ხოლო იმერეთის რეგიონში 1389. Ეს გახლავთ ის სტატისტიკური მონაცემები, რომელიც 9 თებერვლის მდგომარეობით ქვეყანაში არსებულ უახლოეს ეპიდემიოლოგიურ სურათს ასახავს.